ჩემო ხვიჩა, შენ მინდა დაიწყო საუბარი იმის თაობაზე, როგორ მოხვდი მან და როგორც იმ ფილმშია. რამოდენა მადლიერი ვარ ღმერთის, რომ გიტარაზე დაკვრა ვისწავლე და გიტარის წყალობით მოვხვდი ამ საოცარ პროექტში, რომელიც აი ეს თავიდან ბოლომდე ჯანმრთელ გარემოშია შექმნილი და აღმოცენებული, დაბადებული, იმიტომ გასტანა ამდენი ხანი. უდიდესი პატივია ჩემთვის. თავიდან მახსოვს ბათუმელი ბიჭი, ეხლა ამას ყველაფერს უყურებდი, ან სახლში ტელევიზიით შუქი როცა მოვიდოდა მაშინ, ან სამარშრუტო ტაქსში, ან მატარებელში გადიოდა ყოველთვის იუმორი რა და ჩემთვის ვიჯექი და ვიზუალიზაციას ვაკეთებდი, ეს წარმოვიდგენდი როგორ ვიდექი მეც ამათთან ერთად, ახლა ძალიან ქედმაღლურად არ გამოდის, ამათთან ერთად როგორ ვიდექი მეც სცენაზე და მეც უკრავდი და სანამ იუმორინა დაიწყებოდა, მქონდა აჩემებული ერთი ვიდეოკასეტა, სადაც ბატონი ჯემალ ბაღაშვილი უკრავდა თავის ცნობილ ბაღდატურს და აი ეს კასეტა, ესე იგი დაღეჭილი იყო თქვა ლენტი, ახალგაზრდა მაყურებლებს მინდა უთხრა, რომ ადრე კასეტებზე ხდებოდა ეს სამბავი და იყო ეგეთი დრო, ლენტი რო იდო შენ. გადაახვევდი, გადმოახვევდი და ეს ლენტი იმ ადგილას, სადაც ბაღდატურს უკრავდა ბატონი ჯემალი დაფუჭებული იყო, იმდენჯერ მქონდა გადანახვევი, გადმონახვევი და სწავლობდი დაკვრას, ესე უყურებდი, დავაპაუზებდი, უყურებდი, რომ კაცო, მეც ესეთივე გიტარა მაქვს, რაც ბატონ ჯემალს აქვს. არა, ახლა ხარისხი და ფირმით იმას სხვანაირი ქონდა ახლა. ბატონ ჯემალი საოცარ გიტარაზე უკრავს, მერე გავარკვიე თურმე გედეელის გიტარა, ახლა არც ქვეყანაა და არც გიტარა გამოდის. და იმ პერიოდში რაიმე კარგი თუ შემოდიოდა საქართველოში ძვირფასი ნივთი მაღაზიაში, რატომღაც არიგებდნენ რაიონის და სოფლის მაღაზიებში, უნივერმაგებში. ესეთ მაღაზიებში და იქ უნდა ჩასულიყავ და ჩუმად გამყიდველისთვის 10 მენეტი გეჩუქებიდა და იმას გამოგიჩენდა და გავიგე რომ ასეთივე გიტარა როგორც ბატონ ჯემალს აქვს, აი ესეთი ინსტრუმენტი ზუსტად არის ჩემს სოფელში, ვანის რაიონ სოფელ დიხაშხოში. ავტეხე სახლში ერთი ამბავი, ავყვანტავდი ფეხები, არ გიტარა მინდა, გიტარა მიყიდეთ. მიგიყირის კაცო, გიტარა შიმშილია კაცო ქვეყანაში, მაგრამ არა გიტარა მინდა და ნუ აი შემაწუხე მთელი ოჯახი. როგორია ხა 71 მანეთის მიცემა გიტარაში მაშინ. მამაჩემს ხელფასი ჰქონდა 101 მანეთი. მამაჩემმა აი ჯანდაბას ბარემ ბებიას მოვინახულოთო და ჩავიდეთ სოფელში. ჩავედით სოფელში და მივედით ამ მაღაზიაში. ნახეთ, არის ეს ჩემი სანუკვარი გიტარა. უტრიალა დედაჩემმა და მამაჩემმა ამ გიტარას უტრიალა და საბოლოოდ ვიყიდეთ ჭაღინ. რაციონალური გადაწყვეტილება მიიღეს, ხო? მე მაინც ჩემ იმ ძველ იმ საცოდავ გიტარაზე ვაგრძელებდი ამას ყველაფერს და თან ვცდილობდი რომ აი ის ბგერა ახლა პატარა გაკვეთილივით გამომდის ახლა ის ბგერა რაც ქონდა მაშინ ბატონ ჯემალს იმ ინსტრუმენტის სიმის ხმა ჩემს გიტარას რო ამოეღო იგივე ხო. ბიჭო უყურებ რომ კაცო ასე აიღო აკორდი მეც ავიღე არ ვემთხვევით ერთმანეთს არანაირად ვერ ვემთხვევით. თურმე გადაწყობილი აქვს გიტარა. ესე იგი რა ხდება თქვენც დამწყები გიტარისტები ხართ. მეხუთე და მეექვსე სიმი მოჭიმული აქვს ისე რომ მეხუთე სიმს ამ ხმის ნაცვლად აქვს ეს ხმა და მეექვსე სიმს ამის ნაცვლად ეს ხმა. მოვჭიდე მეც, რომ დაუკრა ბაღდატური, მოვჭიდე გაწყდა სიმი. აუ არ ძლივს ვიშოვე სიმების არ შევ. აბა მეოთხე დავაბი მეხუთეს ნაცვლად ვწვალო, მამდენიც მოვჭიმა მიწყდება, ნუ ძალიან ცუდ ღეში ვარ. არა ისე უკრავს და ისე მინდა მეც გავაკეთო ის. არ გამომდის არაფერ. რო გავიდა წლები და მერე რო ამოვყავი თავი ამ საოცარ პროექტში, პირველი კითხვა გია რო გავიცანი, გია მე ვუთხარი ერთი რაღაცა უნდა კითხო, პროფესიონალური კითხვა მაქვს მე ვუთხარი. აი თქვენ რო უკრავთ მე ვუთხარი ბაღდადურს და იქ რო ნოტა დო და ნოტა სოლ რო არის მეექვსე მე მეხუთე მეექვსე სიმ ხო ასეა მე ვუთხარი კი ასეა მაგაში რა მეთქვა მე ვუთხარი. ესე იგი მოჭიმული გაქვთ ხო ესე კი ალბათ მეხუთეს ნაცვლად მეოთხე სიმი გაქვთ და მეექვსეს ნაცვლად მეხუთე სიმი ხო მე ვუთხარი ახლა ჩემი მოკლედ და პატარა ჭკუით რო ალბათ რო არ გაწყდეს. არაო ჩვეულებრივი სიმებიაო. კი მაგრამ არ გიწყდებათ მე ვუთხარი სიმები მეთქი კი გვიწყდებაო და აი აქ დავიძე მეთქი ახლა უნდა საიდუმლოს უნდა ეხადოს ფარს და უნდა აღმოვაჩინო რა შვებით მერე რო გიწყდებათ სიმები. ახალს ვაბნევთ. დიდი საიდუმლოა. აბა კაცო მოვლილი ქონდა მსოფლიო სიმი და გიტარა არის მოვლილი ბათუმს სანახავდი და სიმს და გიტარას. ხო, აი იმას გაჩვენებთ ახლა ამდენი ლაპარაკის შემდეგ მუსიკალურად მე და შენ უნდა მომეხმარო ერთ მომენტში რო გეტყვი ჰოპ ასე თითი დამიდე ამ ორ სიმზე. მე არ გავრისკავ გადაცემაში არ მოუჭერ. მაინც. დო და სოლ შევქვრათ ანალოგ სისტემით. რა დაუკარი პირველად იუმორინას კონცერტზე? დედა. აბა მიდი. წითელი პერანგით რო ვიყავი გამოწყობილი. ჩაიების სოლო. ახლა სასიკვდილო ნომერი. მაი სასიკვდილე მაი. მიდი მერაბ. ჰოპ. არ წახვიდე. ასე ნერვიულობდი მაშინ. არა, თვალწინ დამიდგა, აი ეს 4 წლის წინანდელი ფილმი გამოსვლა.